ეხლა რაც შეეხება არჩევნებს, ჩვენ გვყავს ორი პარტიის საქართველოს გზის და საქართველოს გზის და ბურჯანაძე ოპოზიციის სიის პირველი ნომრები, ანუ პოტენციური საკრებულოს თავმჯდომარეები, ეს არის ნოდარ კომახიძე საქართველოს გზიდან და ზაზა ვეკუა ბურჯანაძე ოპოზიციის პარტიული სიის პირველი ნომერი. საღამო მშვიდობისა, ბატონებო. გამარჯობა. სამშვიდობისა, მადლობა რომ გვერთვებით გადაცემაში. დღეს რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის შეფასება იყო, მათ შორის NDI-ის, რომ ძალადობრივი ნიშნებია ამ წინა საარჩევნო პერიოდში, წინა არჩევნებისგან განსხვავებით. თქვენ ეს ორი პარტია გრძნობთ თუ არა დაძაბულობას და თქვენ რითი შეგეხოთ ეს? მოდით, ვინაიდან ჩანს ახლა კადრში ბატონ ნოდარი, თქვენგან დავიწყებ. კი. მინდა აღნიშნო, არსებობს ეს დაძაბულობა, არის ფაქტები სხვადასხვა რეგიონში, ჩვენთანაც ბათუმში მაგალითად ახალგაზრდობიდან თითქმის ყოველ დღე მიყავდათ, ამოწმევდნენ პოლიციაში, მათ და ისე უშვებენ რაღაც ხელოვნური დაძაბულობა. მაგრამ მე აღვრი გაგრძელებ, მინდა აღნიშნო, მე დავდივარ კარდაკარდა მოსახლეობას, ასვე ცნობი და ძალიან კარგად ვგრძნობ იმასაც, რომ ის თავისუფლებაც არსებობს, რომ მე დღეს არასახელისუფლებო პარტიიდან გამოდიო, მადამ აქ იმის შანსი, რომ ვისაუბრო ჩემი პარტიის სახელი და არ ვინყოფები ციხეში ამის გამო. კი, არსებობს ეს დაძაბულობა. ანუ თქვენ პარტიის წევრებზე რომ ახსენეთ, ანუ ისინი იმისთვის, ვინმე მათ ხელს უშლის, რომ ისინი საქართველოს გზას წარმოადგენს, ანუ ამ პოლიტიკური ნიშნით ხდება რამე გაუგებრობები? მე ამას ვაბრალებ, უფრო თვითონ ინიციატორები, თვითონ ის ადამიანები არიან, ვინც სისტემურ დაძაბულობას არ მინდა რომ ჩავთვალო, რომ ეს იყო სისტემური დაძაბულობა. მე ამას ვაბრალებ თვითონ ადამიანებს, რომლებსაც გამოყვათ იმ სისტემაში მუშაობის პროგრამა, ასე რომ ვთქვა, და აგრძელებენ, რომ ალბათ თავი გამოიჩინონ თავიანთ უფროსობასთან და ისე გააკეთონ რაღაცა დანაშაულებრივი გზებით. ანუ თქვენ ამას ადგილობრიობის რაღაც ინიციატივას აბრალებთ? თვითებობას ვაბრალებ, ამას ქარელში არის იგივე სიტუაცია, ემუქრებიან სამსახურიდან გაშვებით ოჯახის წევრებს, სვანეთში არის ესეთ სიტუაციები, მაგრამ მეც დავდივარ, მე თვითონ მაჟორიტარი გახლავართ ქვემო საბუთალოზე, ხილია ინდოლიძე, ბახტიონი იოსებიძეზე, დავდივარ ხალხში და მე თვითონ მაქ იმის თავისუფლება, რომ ვისაუბრო განსხვავებული პარტიის სახელით. ანუ თან კარგია და თან ცუდი გარემო? იცით რა შეასაქმე, მე დღეს მადლიერი ვარ იმითი, რომ მე შემიძლია ჩემ პარტიაზე თავისუფლად ვისაუბრო და ამის გულისთვის ჩემი ოჯახის წევრი ციხეში არ აღმოჩნდეს, მაგრამ აი თვითნებობა არის ალბათ სისტემაში, რომელიც უნდა მოწესრიგოს. ბატონო ზაზა, მეორე სტუმარი გვინდა ახლა ეთერში. ბატონო ზაზა, თქვენი პარტიის ლიდერი ხშირად ლაპარაკობდა ბოლო დროს დარღვევების შესახებ და თქვენ თითქოს მოგიწიათ და არა მხოლოდ თქვენ, მე მგონი ბატონი ნოდარის პარტიაზეც იყო ლაპარაკი, მოკლედ არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებს კანდიდატების მოხსნა ადგილებზე. თქვენ შეგიძლიათ კიდევ რაღაც დარღვევებზე ილაპარაკოთ აი ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში? დიახ, მე ვესალმები მაესტროს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ქართულმა ოცნებამ ორი წლის განმავლობაში არაფერი გააკეთა იმისათვის, რომ შეექმნა სამართლიანი დემოკრატიული არჩევნების წინაპირობა. ის, რასაც გვირდებოდა ქართული ოცნება და კერძოდ ბიძინა ივანიშვილი არჩევნებდა კარგახნით ადრე, რომ იქნებოდა ბიომეტრიული სიები, იქნებოდა შეიცვლებოდა მთლიანად საარჩევნო გარემო, ამისათვის არაფერი გააკეთა. რაც შეეხება საარჩევნო გარემოს, რა თქმა უნდა, იყო დაძაბულობა, მაგრამ დაძაბულობა განსაკუთრებით გაიზარდა მას შემდეგ, რაც ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა ღიად განაცხადა, რომელიც ფაქტურად იყო დირექტივა იყო, მან განაცხადა, რომ არ დაუშვებს არც ერთ რაიონში და არც ერთ სოფელში სხვა ოპოზიციური ძალის გამარჯვებას. ამიშემდეგ კონტექსტი ცოტა სხვა იყო, მაგრამ ნაციონალებს გულისხმობდა ძირითადად, როგორც ირკვევა, იმიტომ რომ მხოლოდ ნაციონალებზე საუბრობს ასეთ დროს, რომ გაქრება ეს პარტია, თქვენ რაღაც არ უგულისხმობთ. სწორედ ნაციონალების და ქართული ოცნების დაპირისპირება, ეს არის ყველაფერი ფარსი. თქვენ ეხლა ერთად ვისმენდით იმას, რომ ეს დაპირისპირება ვითომ მოხდა, ხდება ჩხუბი, საიდანაც ცემელი და ნაცემი ერთნაირად ნასიამოვნებია საბოლოო ჯამში და საბოლოო შედეგი არის იგივე, რაც იყო ამ ცემატყების წინ. დიახაც, ეს ორი პარტია ერთმანეთს სწორედ ატარებს ერთიან საარჩევნო კამპანიას, შეიძლება ესეც ითქვას. ჩვენ კარგად გვახსოვს, ეს საქართველოში ყოველთვის ხდებოდა, იგივე შევარდნაძე აბაშიძის დაპირისპირება, იგივე შევარდნაძე
რო სააკაშვილის დაპირისპირება, ეს არის რომ შექმნან უბრალოდ ორი პოლუსი, ვითომ სხვა ძალები აქ აღარ არის და შექმნან ხელოვნურად დაძაბულობა, თორე დანარჩენი ეს ყველა ზაზა სხვათა შორის თქვენ რომ საუბრობთ რომ ოცნება და ნაცები ერთმანეთს გაურიგდნენო, აი მაგალითად კვირის პალიტრაში კუკა ვაწერდა რომ ბურჯანაძე და ოცნება ერთმანეთს გაურიგდა, ანუ ასეთი ტიპის ბრალდებები სულ ისმის. ბატონაძე შეგეკითხები. კუკავას ბრალდებებზე საერთოდ სერიოზულად არ ვინდა უპასუხო, რამდენად ეხა სერიოზულად ართვლით, იმიტომ რომ ადამიანს და პოლიტიკურ ძალას რომელსაც დასაკარგი არაფერი აქვს, მას შეუძლია ყველაფერი იძახა. ბატონაძე, ხომ არ ფიქრობთ, რომ თქვენი ტიპის განცხადებები, ანუ თქვენ რა განცხადებაც ახლა გააკეთეთ კუკავასთან დაკავშირებით, ეს არ არის კორექტული და მთავრობის დამოკიდებულებას, მთავრობის ზოგიერთმა წევრმაც თქვას შეიძლება თქვენზე ამ შემთხვევაში. ანუ თქვენ პრეტენზიები გაქვთ ოცნებასთან, რომ ისინი მთავარ კონკურენტად აღიქვამენ ნაციონალებს, თქვენთვის კი კუკავა აღარ არის კონკურენტი. ის რომ ნაციონალური მოძრაობა ცემით კმაყოფილია, შეკითხვას დაგისოთ თუ შეიძლება. ის რომ ნაციონალური მოძრაობაო კმაყოფილიაო აემ მითო. ეს ხომ არ ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლებასთან ისინი გარიგებულები არიან. თქვენ რა შეგიძლიათ გითხრათ იმაზე, რომ ეს ამ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები თითქმის იგივეს ამბობენ, რასაც ახლა თქვენ ამბობთ, თუ არ ჩავთვლით იმ ნაწილს, რომ გარიგებულებად თვლით მათ. ანუ მათი პრეტენზიებიც არის ანალოგიური ამ ხელისუფლების მიმართ, რომ მათ დევნიან, რომ გარემო არის აბსოლუტურად უსამართლო და არაფერი არ შეცვლილა ამას ამატებთ თქვენ. Я убедурба, სწორედ ეს არის, რომ ნაციონალური მოძრაობა, როდესაც ლაპარაკობს როგორც პოლიტიკური ორგანიზაცია, სწორედ ეს არის ჩვენთვის მიუღებელი. თქვენ ეთანხმებით მათ ბრალდებებს, რომ მათ ცუდი პირობები აქვთ არჩევნებში? არა, ნამდვილად არ ვეთანხმები, იმიტომ რომ მათ აქვთ, მე კიდევ ერთხელ გითხარით, ეს ყველა დაპირისპირება არის ფარსი, მათ აქვთ სწორედ და სასათურე პირობები და სწორედ ქართული ოცნება აი ამ ხელოვნური დაპირისპირების ხარჯზე აპირებს ის, რომ ნაციონალური მოძრაობა როგორც პოლიტიკური ორგანიზაცია დატოვოს ორბიტაზე და ამას არც მალავენ სწორედ ქართული ოცნების რაღაც შინაშნები და წარმოება. გაქრობა გვინდა რა დარიდანო, მაგრამ კარგი, არ იკითხებიან უფრო სწორად. მოდი ეხლა ბატონოდარს დავუსვამ ერთ შეკითხვას. ბატონოდარ, თქვენი პოლიტიკური ძალის შანსებს როგორ აფასებთ? ჩვენ გვყავდა სტუდიაში მერობის კანდიდატი თბილისის, როგორც წესი პარტიისთვის, პოლიტიკური გაერთიანებისთვის თბილისის მერობის კანდიდატი, რაღაც ლოკომოტივი უნდა იყოს და ჩვენ ბატონ მურას დიდი მოტივაცია ვერ შევნიშნეთ და დიდი ენთუზიაზმი ამ არჩევნებში მონაწილეობის, თქვა რომ უბრალოდ ქალბატონ სალომეს ხათრი ვერ გაუტეხანო. ასეთ ლიდერთან ერთად, ან სახესთან ერთად, თქვენ როგორი ოპტიმიზმით უყურებთ თქვენ შანსებს ამ არჩევნებში? მე საერთოდ მინდა დავანგრიო ეს ლიდერიზმი და ლოკომოტივების რაღაცა ინსტიტუტი. ეს არჩევნების წესია. ხო, არ ვიცი, ანუ ჩვენ რაღაც განსხვავებულად უდგევით ამ არჩევნებს, ჩვენ ყველა ინდივიდუალურად მუშაობთ. რაც შეეხება ჩვენს შანსებს, ჩვენთვის მე ჩვენ სტატისტიკას ჩვენ თვითონ ვატარებთ, კარდა-კარდა ვდივარ და ვხედავთ თუ რა განწყობა არის და რა შანსები გვექნება პიროვნულად ყველას. რაც შეეხება ბატონ მურას, ბატონ მურას კაი მაგალითია იმისათვის, რომ დაგვენახებინა საზოგადოებისთვის, რომ მერი არ უნდა იყოს პოლიტიკოსი და უნდა იყოს საზოგადო მოღვაწე, რომელიც თბილისი ეყარება და თბილისს მიხედავს. რაც შეეხება ჩვენს პოლიტიკურ გზას, თავი არის რომ ჩამოყალიბდეს და ჩვენი პარტია და აიღოს ტრიბუნები, და იმიტომ რომ ჩვენ გვაკვირებთ განსხვავებულ პოლიტიკურ მიდგომას, საერთოდ არ ვაპირებთ არავისთან ოპოზიციაში, პირადულ ინტრიგებში და ასე შემდეგ. ანუ რისი იმედი გაქვთ? შეგიძლიათ თქვა რამდენიმე ადგილის, თქვა რამდენიმე მაჟორიტარის ან რამდენი პროცენტის? რისი იმედი გაქვთ და ჩვენი საუბრები, ჩვენი შეხვედრებით გვინდა რომ მოსახლეობამ ანალიზი გააკეთოს და ანალიზის მიხედვით აერჩიოს პოლიტიკური პარტია. რაც შეეხება ჩვენს მიდგომას, ჩვენი მიდგომა იქნება მხოლოდ და მხოლოდ საქმის მიმართ. ანუ ჩვენ საქმის მიმართ, ყველა საქმის მიმართ გვექნება პროგრამა, სამოქმედო პროგრამა, თუ როგორ უნდა გადაწყდეს ეს პრობლემა. და ჩვენ მხოლოდ ამას შევთავაზებთ, ყველა საკითხთან დაკავშირებით პრობლემის გადაწყვეტას. შემდეგ უკვე საზოგადოება აერჩიოს, მიხვდება ეს ანალიზი გააკეთებს და გააკეთებს არჩევანს. თუ ხელისუფლებაში ვინმეს გავაკრიტიკებთ, აუცილებლად იმ კრიტიკაში მივაწვით იმ სამოქმედო პროგრამას, რომლითაც უნდა გამოასწორონ ის საკითხი. თუ ხელისუფლება იქნება, თუ სხვა ოპოზიციური პარტია იქნება, რამეს დააშავებს, აუცილებლად ვამხელთ, თუ კარს გააკეთებთ, აუცილებლად ვეკუთვნით. ბატონო, და თქვენს მიგაჩნიათ, რომ ნაციონალურ მოძრაობას და ოცნებას შორის დაპირისპირება ფარსია? იცით რა, მე არ ვიცი რა ხდება, მაგრამ საერთოდ მე მიმაჩნია, რომ ეს უნდა მორჩეს ესეთი ხელოვნური აჟიოტაჟი არჩევნების დღეებში. ეს რაღაცა ცუდი პიარ ნაწილი არის. არავის კონკრეტული შეკითხვა დაგისვით. ცუდი პიარ ნაწილი არის. მე მგონია, რომ ეს არის
დაგეგმილი პიარი იმისათვის რომ უხდი აიწიოს რომ ხალხი უფრო მეტად განამშრომლობენ ისინი თქვენ როგორ გითხრათ ეხლა რომ თანამშრომლობენ არ თქვენ შთაბეჭდილებას მაგისტრის არსებობს პროკურატურა არსებობს რა გამოძიება უწყება შეიხედონ და თვითონ გამოაკვირვე მე როგორ გითხრათ ვინ ვისთან არა ბატონ ზაზასაც არ აქვს პროკურატურის მონაცემები მაგრამ მას ასეთი შთაბეჭდილება რჩება და თქვენ როგორი შთაბეჭდილება რჩება მე რჩება ისეთი შთაბეჭდილება რომ არსებობს ბევრი მაგალითი იმისი რომ თქვათ სხვადასხვა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები რომლებიც იღებდნენ მონაწილეობას არჩევნებში ისევ დგანან ეხა ოცნების პარტიიდან მაგრამ ეს რას ნიშნავს თანამშრომლობა აპორტირებულებზე ელასტიურები აღმოჩნდნენ კოპი პეისტივი და ეხლა ეს რას ნიშნავს არ ვიცი მადლობა თქვენ დაგემშვიდობებით და ბატონ ზაზასთან მაქვს ერთი ასეთ შეკითხვა აი სანამ ეთერ შემოვიდოდით ახალ ამბებში თქვენი მერობის კანდიდატი ამბობდა რომ თავრობა გაყალბებას შეეცდება არჩევნებისო რა მონაცემები გაქვთ და თუ თქვენ შთაბეჭდილება დაგჩათ რომ გაყალბდა შემდეგ რას აპირებთ იცით ყველა გამოკითხვებით საერთაშორისო ორგანიზაციებს ჯერ არ ჩაუტარებიათ, მაგრამ ადგილობრივ ორგანიზაციების ასევე სხვადასხვა ორგანიზაციების გამოკითხვებით თბილისთან მიმართებაში ზუსტად ჩანს რომ არის მეორე ტური, ასევე სხვადასხვა ქალაქებში. ჩვენ ყველანი კარგად ხედავთ რომ დღესდღეობით პოლიტიკურ ორბიტაზე არის ორი ძალა, ეს არის ქართული ოცნება და ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია რომელიც გამარჯვებისთვის იბრძვის. იგივე ნაციონალური მოძრაობა მისთვის არის მეორე ადგილი რისთვისაც იბრძვის დანარჩენი პოლიტიკური ორგანიზაციები თითქმის ყველა იბრძვის რომ 300,000 ლარი აიღოს სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსება. ჩვენ ვიძახით რომ თუ იქნება გაყალბება ჩვენ ამას არ შევეგუებით. თქვენ კარგად გახსოვთ რომ საპრეზიდენტო არჩევნების დროს გაყალბება ქვია იმას თუ არ იქნება მეორე ტური. იცით რა არა ეს ერთი მეორეს არ გამორჩა ამიტომ გეკითხებით კონკრეტულად რა შეგიძლიათ თქვათ თუ გაყალბება იქნება ეს გასაგებია რომ ასეთი ვახინჯი ტრადიცია არსებობს ამ ქვეყანაში მაგრამ აი რაზე წინ არჩევნებზე არავის არ უთქვამს რომ გაყალბებულია არც თქვენ ლიდერს სხვათაშორის აი რა შემთხვევაში ჩათვლით გაყალბებულად ამარჩევნებს ესე არ არის იმიტომ რომ როდესაც წინა საპრეზიდენტო არჩევნებზე ჩვენ ქონდა მონაცემები რომ შედეგები იყო გაყალბებული მაგრამ მაშინ ხაბატონ ნინომ განაცხადა რომ ეხლა დრო არ არის დაუშვათ გამოსვლების, იგივე საპროტესტო ტალღის და უნდა მიგვეღო ის შედეგი. რაც შეეხება დღეს, ეხლა უკვე ეჭქვეს დგას ყველა იმ ადამიანის, ყველა იმ პარტიული თანამებრძოლის ბედი, რომელიც დემოკრატიულ მოძრაობასთან მთლიანად კოალიციას უდგას. ბატონ ზაზა, შეგიძლიათ კონკრეტულად გითხრათ, რას გააკეთებთ იმ შემთხვევაში, თუ ჩათვლით გაყალბებულად? კანონით გათვალისწინებულ, კარგი ბატონ. დიდი მადლობა, ბატონო დარი, გთხოვს ერთი რაღაც დამატება სურს გისმენთ. მე მინდა თქვენს ნევარში დავაანონსო, ქალბატონი სალომე ჩამოდის 13-ში, იქნება საქართველოში. ბევრი კითხვები არსებობს ამასთან დაკავშირებით, თუ სად არის და როგორ ჩაერთვა პოლიტიკაში. იგი ჩაერთვა ჩვენთან ერთად, როგორც საპატიო თავმჯდომარე და იქნება უკვე საქართველოში და ჩამოყალიბდება ჩვენ საკრებულო გუნდი და ჩამოყალიბდება პოლიტიკური გუნდი საპარლამენტოსთვის და გაუდგებით ანუ უფრო აქტიურად ჩაერთვება ამ დაბრუნების შემდეგ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ნოდარ კომახიძე საქართველოს გზის პირველი ნომერი სიის და ზაზა ვეკუა ბურჯანაძე ოპოზიციის ასევე საკრებულოს სიის პირველი ნომერი იყო ჩვენი სტუმრები იყვნენ.